ჩემი წამების ფაქტი რაც განხორციელდა ჩემი დაკავებიდან მალევე. მე ოქმი როგორც პროკურატურამ წარადგინა არის არ შეესაბამება მათგან არის ყალა. იმიტომ რომ იწერია რომ დაკავების მე დამოკავე საერთოდ სხვა ადგილას და რეალურად ოქმში წერია რომ წესით იქნება რომ მე ვიყავი მისული ჯერ 20 სტატუსით შესული გამოფიტულაში ღამის 4 საათზე და დროშიც აცდენა არის. მე დამოკავე ზესტაფონის გზაზე როდესაც ვიყავი მამაჩემთან ერთად როდესაც გამაჩერა პოლიციამ სრულად დავამორჩილე მე პოლიციას და პოლიციის მომხმარებლად გამოსულიყავ მათგან და რომ ვკითხე თუ რა ხდებოდა და რატო მათგანს მითხრეს რომ გეტყვიან მე მოვიხოვე რომ ადვოკატთან გასაუბრება და ადვოკატი მოვიხოვე როდესაც უარი განიცხადეს როდესაც ბორტილები დამადის მე მოვიხოვე პოლიციას რომ ჩაერევო სამხრეთ კამერები რაც არ გაითვალისწინა პოლიციამ და არ ჩართო ეს სამხრეთ კამერები და ამის შემდგომ მე მამაჩემთან ერთად რო ვიყავი მამაჩემს თხოვე რომ დაერეკა ადვოკატისთვის და გეწოდებინა ხმა როდესაც პოლიციამ ჩამოართვა ტელეფონი მამაჩემს და აუგზავნა დარეგულირებულ დასაწყებაში შეერევან თუ დაკავებულებაში წამოიყვანეს თბილისის მიმართულებით სადაც გორთან მე გადავსვეს შავ სედანის მანქანაში უკვე სხვა რეგის მასასმოსში გამოსვლულ ხალხთან გადავსვეს 4 პოლიციელი იყო რომლებმაც ჩამოიყვანეს თბილისის მთავარ სამმართველოში მეორე სამმართველოში და როდესაც მოვედით აქ მანქანაში ვიხსნიან, მანქანაში მიმდინარეობს რა თქმა უნდა სიკვდილი შეურაცხყოფა და ფსიქოლოგიური ზეწოლა ჩემდამი, ასევე იყო მუქა გაუპატიურებითი და შემდეგ ჩავიყვანეთ და იქ ვიხსნიან მანქანაში ვიხსნიან ბორტილებს და მეუბნებიან რომ პოლიციელი მეუბნება ზუსტად გეტყვით უბრალოდ რა სიტყვებით მომმართავს რომ მე ეხლა მის სახით ხარ შენ ალბათ დაბარებული და რამე რო არ გეხლევაო იმიტომ გადევს ბორტილები მე საშვი ამაღებინეს და საშვი შემეყვანეს მე საშვი არ ვიყავი არც მის სახითაც არც ანუარია არავის და მის სახით უწოდნოდა რომ მის სახით ვიბარებდნენ უარსლამას ხალები და სასამართლოს წინაშე დავიქცეოდი თუ დაკითხვა იყო საჭირო ამიყვანეს მეხუთე სართულზე ერთ-ერთი პოლიციელის კაბინეტში შემიყვანეს იქ მიდიოდა უკვე ფსიქოლოგიური ზეწოლა შემდამი და სიკვდილი შეურაცხყოფა იქნება და ასე შემდეგ როდესაც მე მოვიხოვე ადვოკატი ისევ განიცხადეს უარი და ცინიკურად გავცინეს შემდეგ გავიდა ეს პოლიციელი დაუძახა ვიღაცას შემოვიდნენ ფორმაში ჩაცმული სპეცეკიპირებაში ჩაცმული ნიღვიანი პოლიციელები არ შეიძლება ჩაიდნენ და ჩასულობდნენ ინდონეზიაში და ოთხი პოლიციელი კაბინეტში ესენი გადიან ეტაპებს და ამ დროს იწყება ჩემზე ფიზიკური ძალადობა ვიყავი თავის და გვერდების არეში ძირითადად როდესაც მე ნახევრად დაშულ მდგომარეობაში ვიყავი და ვიქცეოდი დივანზე ზევიდა დამახტა ერთ-ერთი და ცდილობდა ხელი მოეთეხა ჩემთვის როცა ვერ მომკეხა გადმომაგდო დივანიდან ძის დამაგდო და ძის განხორციელდა უკვე ხელებში თქმა ძირითადად მათთვის მიყავი ხელის არეში სულში და თავის არეში ამის შემდეგ შემოდიან ისევ ისეთი პოლიციელი გაყავთ ესენი და მეუბნებიან კიდევ გავიმეორებ. არ ვიცი რა სიტყვები საერთოდ ჩემგან, არაფერი მოთხოვნა არ ქონიათ, მხოლოდ ძალადობდნენ და სიტყვიერ შეურაცხყოფას მაყენებდნენ და ერთ-ერთ პოლიციელმა სურათის გადავიღო ამ დროს. შემდეგ ისევ მოვითხოვე მე ადვოკატი და სასწრაფო, იმიტომ რომ სულად ვიყავი, იმის შემდგომ მომერეობდა და თავი მეხოდა. რომ განუცხადე რომ სულად ვიყავი, მათ შემოვიტანეს პარკი რომ მეწყია შიგნით. და
კვარტიაში მომაწოდეს წყალი, მანქანა უმეტესად წყალი არის მომაწოდეს. ამის შემდეგ გავხავა რამოთ ადამიანს და მემუქრებიან რომ კიდე შემოუყვანდა მემუქრებოდნენ რომ ქათრებში ჩასმით ქათრებში ჩამსოვლდნენ და იქ გამოუპატიურებდნენ. შემდეგ გამოვყავა და ავყავა მერვე სახლში ვიქცავდა ესეთი პოლიციელი და ეს ის არის მეუბნება ანუ პერიოდული საერთოდ რასმენდებოდნენ პოლიციელზე ძალადობა ეს შეგაბონია და რაღაც პოლიციელზე არ მიძალადია რომ იქ განუცხადებ იმან სიტუაციაში შეუძლია მომაყენა გამიყვანეს მერვე სახლზე და მერვე სახლზე სხვა ეკიპაჟი დაგამტკიცეს სამი პიროვნება იყო. ამ სამ პიროვნებას შევყავა უფროსის კაბინეტში, იკვებებთან კაბინეტში, რადგანაც სიტუაცია მოხსნახებს ეს უფროსი ორ დამსწრესთან ერთად და მეუბნება რომ ოქმზე ხელს მოვაწე. მეუთხარი რომ ადვოკატის გარეშე არაფერზე ხელს არ მოვაწე. მე გავყავა ისევ უკვე შევდივარ გამომძიებელი ქვია კალკულოს სვიცადის ხო გამომძიებლის ოთახში შევდივარ კალკულატორმა არამოს სახელი ვარი ის კალკულატორის ესწრებოდა ამას უკვე მეორე ეპიზოდს წამების შევდივარ და იწყება ჩემი დაკითხვა გამოკითხვა თუ არა ჩემი პირადი მონაცემები აინტერესებდა და მე ვთქვი რომ ადვოკატი უნდა და სასწრაფო მესაჯიროებები სულად ავარ და იქაც პარტი მომაწოდეს და იქაც ვარწიე რადგანაც გამომძიებელთან ერთად იჯდა ერთ-ერთი პიროვნება რომელიც აღწერდა ჩემს დაზიანებას. როდესაც ჩემ მითხრეს რომ ტანზე აიწიო და დაზიანებები ჩაიწერა ამ გამომძიებელს ეუბნება რომ გავიდეს კაბინეტიდან, გადის კაბინეტიდან, შემოდის კიდევ ერთი ნირგვიანი პიროვნება სპეციალურ ეკიპირებაში და პოლიციის ფორმაში ირმადით ეს ორი პიროვნება შემოდის ის სამი ადამიანი მაკავებდა და ესენი ისევ ძალადობდნენ ჩემზე. ამ ძალადობის პროცესში მე თავზე გადამამტვრი ეს ხის ნივთები და რა კიდე სხვადასხვა ნივთი არ ვიცი რა ეს ნირგვიანი პიროვნება აპირებდა ჩემის ცხვირში დარტყმას ქვევიდან ამას და გავუწიე თავი. როდესაც ამას მოხსნე, მე ისევ დაუძახეს გამომძიებელს და გამომძიებელმა უკვე გააფორმა ოქრო. უკვე ამის მერე ჩავდივარ კაპეზეზე ჩავყავარ. კაპეზეზე მე ექიმს განუცხადე რომ სასწრაფო მესაჯიროებები და იმ რომ ვერ ვძნობდი თავს კარგად, თავგადასავლები გულიმდეო და რადგანაც განუცხადეს რომ არ გჭირდება სასწრაფო და შემოყვანეს საკითხი. ჩემი ფსიქოლოგიური ზეწოლა უკვე მეორე წერდებოდა პოლიციის მანქანაში პოლიციის მანქანაში ძირითადად იყო ჩემი ზეწოლა ანუ პერიოდი და არტიკულო და ირიბიჩიბება და ასევე სასამართლო და წამყვანეს ეს პოლიციელები მესმოდა როგორ დასიმოდნენ ერთ-ერთ აქციაზე დაკავებულ ადამიანს რომელიც თუმე დაუკავებიათ და დასიმოდნენ იმაზე რომ როგორ ხილობდა ეს ძალიან შეურაცხმყოფელი იყო და ამის მერე უკვე განაუწესეს პენიტენციაში. მე სამედიცინო დახმარებით ვერ ვისარგებლე იქამდე სანამ უკვე პენიტენციაში სადაც ერთი კვირის მერე თვითონ დიპლომატიურმა არ შევიმოწეს. ხო, ანუ აი ეს არის და ამის მერე ეს სასამართლო მე ვარ საზოგადოებრივ საშიში და მომავიდე ციხეში. სამწუხაროდ ჩემზე იზავადეს მე თავს ვიცავდი და ამის გამო დამაკავეს ეს მოძალადეები რომლებიც დღემდე გარეთ არიან და არც ერთი ადამიანი არ არის დაკავებული დღემდე გარეთ არიან და აგრძელებენ ადამიანების ცემას რაღაც პედაგოგ აქციებზე რაც ხდება და ახალგაზრდების ცემას სასამართლოდან მხოლოდ ვითხოვს სამართალს და სამართლიან განაჩენს. მე თავს ვიცავდი, მე ვიცავდი ჩემს გვერდზე მყოფებს და უბრალოდ არ მივეცი ერთ-ერთ მოძალადე პიკუშკას
ეძალა ქალზე უბრალოდ იძალა და ვერ მოვასწარი ეს მოგერიება მაქამდე და იძალა და შემდეგ გამოდიოდა ჩვენზე. ასეთი უსამართლო გადაწყვეტილებები, როგორც მაგალითად ჩემს მიმართ განხორციელდა, როცა შევთავაზე დინაო და შეგვიძლია უბრალოდ სასამართლოები გაგრძელებული უკვე ისე რომ მე პენიტენციურ დაწესებულებაში აყოფილი ვარ, მე აქტივაციას არ ვაპირებ, იმის ამათ ხელში არ დავუყურებ სამშობლოს, მე სამშობლოსთვის დიდი ხანია და ამით გამო მე არც ვაპირებ სამართალსაც გავიქცე. მაგრამ სასამართლომ გადაწყვიტა, რომ მე ვიყავი საზოგადოებისთვის საშიში და ის ადამიანები, რომლებიც არც ძალზედ ელოდებიან და არც ადამიანების წამებას ელოდებიან, ისინი იყვნენ თურმე დაზარალებულები და ისინი არიან თურმე რაღაც პოლიციელები ეგრე ვთქვათ და სამართალს იცავენ. სამწუხარო რეალობაში ვცხოვრობთ და უბრალოდ სასამართლოს ვთხოვ, რომ იყოს ობიექტური იყოს თავის განაჩენში და ობიექტური იყოს არაფერ ჩემს ყველას მოგიწე. რადგან სასამართლოს დანიშნულება ეს არის. ჩვენ სამართლოს ვერსადიო პოულობ სამწუხაროდ სასამართლოში და ეს უნდა დასრულდეს. ეს უსამართლობა, რაც ეს ხდება საქართველოში, ერთ-ერთი მონაწილე არის სასამართლო და დღეს თუ თვალშემოღებულ და ნაცემ ახალგაზრდებს ვხედავთ ტელევიზორში, ეს ზუსტად სასამართლოს დანაშაული არის ერთ-ერთი, იმიტომ რომ დაუჟერობის დიდი გარანტიები აქვს ვიღაცებს და ისინი აგრძელებენ და ყოველდღიურად ძლიერად უტევენ ხალხს და ცემენ ქუჩაში და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი უნდა მოიჩეს. მე ამისთვის ვაპროტესტებ საერთოდ და უსამართლობას ვაპროტესტებ და სამწუხაროდ რეჟიმმა მომაკითხა მე და უსამართლობას აპროტესტებს ისინი ციხეში გამოკეტა და ვინც უსამართლოდ იქცევა ისინი დღემდე სამართალდამცავებლად მიიჩნევიან და როგორ ეძახიან რომ თითქოს სამოქალაქო წესრიგს ამყარებენ და სამწუხაროა რომ ესე დიქტატურულ რეჟიმში ცხოვრობთ და აგრეთვე აუცილებლად უნდა დასრულდეს და აუცილებლად დასრულდება ეს საქართველოს ხალხის გამარჯვებით და სამართალი აუცილებლად იზრდება.